ბოსტანში არ ავიდნენ. ყველა ბოსტანში თამაშობდა. ბოსტნის ბოლოს ფლის ხე იდგა. ფლის ხე ბალს არ ისხავდა. ბაბუამ ბებიას უთხრა: ეს ხე ბალს არ ისხავს. მოწვიდა ზამთარში შეშა გვექნება. ბაბუამ ხერხი მოიტანა. ბებიამ და ბაბუამ ხერხი ხეს დააგეს. ბაბუა, ბაბუა, დაიძახა ყველამ. ბაბუა მოიხედა. ნახე, ნახე, ჩიტის ბუდია ხეზე. ბაბუა მაღლა აიხედა. ბუდეში ბარტები იცხნენ. ბაბუა ხე აღარ მოჭრა. ზაფხულში ხემ ბევრი ბალი მოისხა. კარგი, რა წიგნი წავიკითხეთ? ბევრის ხე. ჩვენ აქ ფოტო ვკითხულობთ.